მადლობა მინდა რომ გითხრათ ეს ყველას, თქვენ თქვენ მოიგო. ფრანგულად პანენკა ქვია. მზიდან მათავი რო დაარტყა მატერაძი. ვიცი და მჯერა რომ ყველაფერს გავაკეთებ სულ ყველა რომ საქართველო წავიყვანოთ მსოფლიოზე. ყველაზე დიდი ჩემპიონატი არის მსოფლიო. სულ ყველა მოთამაშე უნდა რომ ასახელოს თავისი ქვეყანა და იყოს მსოფლიოზე. მაქვს 1 2 3 მახსოვს რომ მზიდან თავი რო დაარტყა მატერაძის, რო გაიტანა ფრანგულად პანენკა ქვია. ინიესტას გოლიც მახსოვს 2010-ში ფინალში, ემბაპემ სამი ჰატრიკი რო გაიტანა არგენტინასთან. და ეგრე. ადრე უფრო საფრანგეთი და ესპანეთს ვალაშკობდი. ამ წელს უფრო საფრანგეთი კიდე და ესპანეთი. მე მგონია რომ ან საფრანგეთი ან ესპანეთი გავა ფინალში და მოიგოს. ამ მსოფლიოს ეხლა რომ მოდის, ვიცით რომ მეტი გუნდი არის და მგონია რომ უფრო კაი იქნება, რომ უფრო ძნელი იქნება კიდე და უფრო ლამაზი. შეიძლება რომ ვარის მხრივ ამომიღო ეგ ვარი. იმიტომ რომ არ ვიცი როგორ გითხრათ, მაგრამ ფეხბურთის რამეს კარგავს. ხო, სილამაზეს, ხო. საფრანგეთი, ბრაზილია. საფრანგეთი, ბრაზილია? რატო? იმიტომ რომ სულ მაგარი ფეხბურთელები იყვნენ მოედანზე და თან საფრანგეთმა მოიგო. და კი, არა, იმიტომ რომ მაგარი თამაში იქნებოდა საყურებლო. ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მივაღწიოთ მსოფლიოს. ვიცით, რომ ძალიან ძნელი არის. ეხლა ბოლოს ვიყავით ევროპის ჩემპიონატზე და ვიცი და მჯერა რომ ყველაფერს გავაკეთებთ სულ ყველა რომ საქართველო წავიყვანოთ მსოფლიოზე. მადლობა მინდა რომ გითხრათ სულ ყველას, ვინც ჩვენს უკანა ხართ, ვინც საქართველოს გვერდზე ხართ და ჩვენ სულ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ გვასახელოთ თქვენ, ჩვენ და სულ ყველა საქართველოში.